თბილისში რიგით მე-6 კავკას ჯაზ ფესტივალი იწყება. ფესტივალში ქართულ მუსიკოსებთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ შემსრულებლები აზერბაიჯანიდან, გერმანიიდან, თურქეთიდან, პოლონეთიდან და სომხეთიდან. ტრადიციულ მასტერკლასებს დამწყები ჯაზ მუსიკოსებისთვის ამერიკული ჯგუფი Danger Flow ჩაატარებს. წელს ფესტივალი ეთნო-ჯაზს ეძღვნება, დღეს კავკას ჯაზ ფესტივალი მოძრაობის თეატრში გაიხსნება. ფესტივალის მიზანია, რომ შევკრიბოთ მუსიკოსების სხვადასხვა ქვეყნიდან, შევქმნათ ერთგვარი მუსიკალური პლატფორმა, სადაც ისინი გაიცნობენ ერთმანეთს, შექმნიან რაღაც ერთობლივ პროექტებს მომავალში. კონცერტზე ისეთ მუსიკას ავაჟღერებთ, რომელსაც პოლონეთში საუკუნის წინ უკრავდნენ. ქართულ მსმენელს ჩვენ თანამედროვე ვერსიას შევთავაზებთ.